კონკურენციის სააგენტომ ნავთობ იმპორტიორებს ჯარიმა 55 მილიონიდან 3 მილიონ ლარამდე შეუმცირა. რა არის ამ გადაწყვეტილების მიზეზი და როგორ აფასებენ მას კომპანიები, გაიგეთ რამდენიმე წუთში. მთავრობის დადგენილებაში გაყინული ფრინველის ხორცის შეფუთვასთან დაკავშირებით შეცდომა გაიპარა, რას გამოასწორებს და გაამარტივებს მთავრობა ბიზნესისა და მოსახლეობისთვის. დეტალები საქმის კურსში. მოგესალმებით დღის ბოლოს მთავარ ეკონომიკურ ამბებს საქმის კურსი და დავით ჯალაღონია წარმოგიდგენთ. საქართველოს კონკურენციის სააგენტოში საავტომობილო საწვავის ბაზრის ხელახალი მოკვლევა დასრულდა, რომელიც საქართველოს სასამართლოების მიერ მიღებული გადაწყვეტილებების აღსრულების მიზნით ხორციელდებოდა. მოკვლევის შედეგად კონკურენციის სააგენტომ ნავთობ კომპანიებს ჯარიმა 55 მილიონიდან 3 მილიონ ლარამდე შეუმცირა. მოკვლევის შედეგებისა და ნავთობ კომპანიების შეფასებების შესახებ ახლა პირდაპირ ეთერში თათია ჩაფიჩაძე ისაუბრებს. თათია, მოგესალმებით. დიახ, კონკურენციის სააგენტომ ნავთობ კომპანიების ჯარიმა 52 მილიონით შეამცირა, რაც იმას ნიშნავს, რომ 5-ვე ნავთობ კომპანიაში ჯამში 3 მილიონი ლარის გადახდა დაეკისრათ. როგორც საზოგადოებისთვის ცნობილია, სასამართლომ სადაო საკითხის გადაუწყვეტელად სააგენტოს 2015 წლის გადაწყვეტილება ბათილაცნო და უწყებას საქმის გარემოებების ხელახალი მოკვლევა და ანალიზი დაავალა. როგორც თავდაპირველი, ასევე მიმდინარე მოკვლევის ფარგლებში მიღებული ადმინისტრაციული წარმოების მასალების ანალიზის შედეგად სააგენტომ დაადგინა შპს სოკარ ჯორჯია პეტროლეუმის შპს რომპეტროლ საქართველოს შპს სამპეტროლიუმ ჯორჯიას ვისოლ პეტროლიუმ ჯორჯიასა და შპს ლუკოილ ჯორჯიას მიერ თავისუფალი ვაჭრობისა და კონკურენციის შესახებ საქართველოს კანონის მე-7 მუხლის გექვეპუნქტის დარღვევის ფაქტი. კონკურენციის ხელახალი მოკვლევის შედეგებს უკვე მოყვა პირველი შეფასებები კომპანია სოკარში, რომელსაც მიღებული გადაწყვეტილების მიხედვით 7-19,000 ლარის გადახდა მოუწევს. კონკურენციის გადაწყვეტილებას არ ეთანხმებიან, თუმცა როგორც ლევან გიორგაძემ საქმის კურსს განუცხადა, სასამართლო დავის გაგრძელებას ისინი ამ ეტაპზე აღარ აპირებენ. ამ ახალდასხმას გითხრა რომ ეთანხმებით ან ვთვლით რომ სწორი გვეკუთვნოდა ჯარიმა არა, მაგრამ და ჩვენი შენიშვნები ქონდა გაგზავნილი კონკურენციის სააგენტოსთვისაც საბოლოო დასკვნის გამოტანამდე, თუმცა როგორც აქამდე აღვნიშნე თქვენთან საუბრისას ეს ყველაფერი რო ერთად გავითვალისწინოთ, ანუ ვადა, დრო, სირთულე და თვითონ თამდევი დანახარჯები რაც ზოგადად ეგეთი დავებს აქვთ, მიგვაჩნია რომ ალბათ ამ ეტაპზე ჯობია რომ გადავფურცლოთ ეს ფურცელი. გაასაჩივრებს თუ არა კონკურენციის სააგენტოს ხელახალი მოკვლევის შედეგებს ლუკოილი ჯერჯერობით უცნობია. კომპანიის გენერალური დირექტორის მოადგილე შავლე გმიშვალაძე ჩვენთან საუბრისას ამბობს, რომ გადაწყვეტილებას ამის შესახებ კომპანია რამდენიმე დღეში გაასაჯაროებს, თუმცა როგორც მიშვალაძე აცხადებს, ხელახალ მოკვლევაში მათი არგუმენტები მნიშვნელოვნად გათვალისწინებული იყო და პროცესის კვლავ გაგრძელება მათთვის არამომგებიანი იქნება. რეზონანსის საკითხთან დაკავშირებით ჩვენი დანაშაულების საუბარი არის მიღებული ეს განხილებული გახდა, რაც ჯარიმის მიტოვებაზე სასახული გახლავთ. ჩვენს კონკრეტულ შემთხვევაში ჯარიმის საზოგადოებრივი კვლევა და ახლობით 10 სახელზეა. გადაწყვეტილება იმასთან დაკავშირებით აღნიშნული უკვე დამდგარი ხალი გადაწყვეტილება გასაშლელდება თუ არა დამოკიდებული გახლავთ რამოდენიმე დღიან ჩვენში და კონსულტაციებზე სრულობა ადასტურებს იმას, რასაც ვამბობთ, რომ ჩვენ ვერ მივიჩნევთ თავს მსგავს დანაშაულში მონაწილეებს. ჩვენ კომენტარისთვის დაუკავშირდით დავაში მონაწილე სხვა კომპანიებსაც, მათ შორის ვისოლს, რომპეტროლს და გალფს, თუმცა მათ აღნიშნულ საკითხზე პოზიციის დაფიქსირებისგან თავი შეიკავეს. დიდი მადლობა. პირდაპირ ეთერში საუბრობდა ჩვენ ჟურნალისტი თათია ჩაფიჩაძე. 1 ნოემბრიდან რეგისტრაციის გავლის გარეშე ტაქსით მომსახურება უნებართო საქმიანობა ჩაითვლება და 200 ლარი დაჯარიმებას გამოიწვევს. ამის შესახებ თბილისის მერის მოადგილე მარია ბითაძემ ჟურნალისტებს განუცხადა, მისი თქმით მოარული ხმები იმასთან დაკავშირებით, რომ ტაქსების ნებართვიანობა ტაქსის მძღოლების გადასახადები დაბეჭდოს გულისხმობს, სრული სიცრუეა. იყო მოარული ხმები, რომ ტაქსის განებართვიანების სისტემა თავის თავში მოიაზრებს, რომ გადასახადები დაიბეგრებიან ტაქსის მძღოლები, რაც ჩვენ თავიდან დაანონსებული ქონდა, რომ იყო აბსოლუტური სიცრუე. არანაირი ახალი გადასახადი, ყველა ის შეღავათიანი სარეჟიმო სისტემა, რაც მიკრობიზნესისთვის არის დღეს მოქმედი, შენარჩუნდება ტაქსის მძღოლებისთვის. უბრალოდ საკრებულოს აქტის, როგორც ვთქვი, პროაქტიულად დამუშავებისა და მიღების შემდგომ მიმდინარე ზაფხულში
სადღაც აგვისტოდან ნოემბრის თვემდე დაიწყება უკვე რეგისტრაცია განებართვიანება და უკვე 1 ნოემბრიდან დაახლოებით ყველა ის ადამიანი, რომელიც ტაქსის სერვისს ახორციელებს, არ აქვს გავლილი რეგისტრაცია, იქნება, ასე ვთქვათ, უნებართვო საქმიანობად ჩათვლილი, რაც დაექვემდებარება ადმინისტრაციულ სამართალთა კოდექსით გათვალისწინებულ 200 ლარიან სანქციას. საქართველოს საინვესტიციო გარემო სამსახველი რეიტინგი აუდიტორული და ბიზნეს საკონსულტაციო კომპანია BDO-ს კვლევის მიხედვით არ გაუმჯობესდა და მსოფლიოს 174 ქვეყანას შორის 47 ადგილზეა ჩვენი ქვეყანა. ინდექსი International Business Compass 2018 რეიტინგის დასადგენად ქვეყნის მდგრადობის 3 მიმართულების ანალიზს მოიცავს. ესენია ეკონომიკური, პოლიტიკური, სამართლებრივი და სოციოკულტურული გარემო. ამ რეიტინგში საქართველოს შედარებით უკეთესი პოზიცია 2015 წელს ჰქონდა 53 ადგილი გარდა მსოფლიო მასშტაბისა. საერთაშორისო ბიზნეს კომპასი აზიის რეგიონშიც გვთავაზობს რეიტინგებს, რომლის მიხედვით საქართველოს შესაბამისი ქვეყნების ჩამონათვალში მე-11 ადგილზეა. საინვესტიციო მიმზიდველობით კი რეიტინგში სინგაპური ადგილს არ თმობს. მას ჰონკონგი და შვეიცარია მოჰყვება. ეს კვლევა ისეთი მონაცემებით ტარდება, როგორიც ამ მთლიანი შიდა პროდუქტი, ერთსულ მოსახლეზე, ქვეყნის საგარეო ვალი, ინფლაცია, ბიზნესის კეთების სიმარტივე, პოლიტიკური სტაბილურობა, კანონის უზენაესობა, თავისუფალი ვაჭრობა, მოსახლეობის რიცხოვნობა, სამუშაო ძალის თავისუფლება და სხვა. თბილისის მერია პარლამენტს წინადადებით მიმართავს და ელექტროავტობუსების და მიკროავტობუსების დამატებითი ღირებულების გადასახადისგან გათავისუფლებას ითხოვს. ეს ინიციატივა დღეს თბილისის მერმა დედაქალაქის მთავრობის სხდომაზე გააჟღერა. კალაძის განმარტებით ეს გადაწყვეტილება ბაზარზე ელექტროავტობუსების და მიკროავტობუსების წილის ზრდას ხელს შეუწყობს. მერის ინიციატივაც ასევე მნიშვნელოვანია, რომ მოხდეს სახალისება ელექტროძრავზე მომუშავე მიკროავტობუსების და ავტობუსების წილის ზრდასთან დაკავშირებით. ეს პრაქტიკულად ბაზარზე ასეთი ტიპის ავტობუსები არ ყავს, ერთი ყავს ახლა ჩვენ შემოყვანილი საცდელად. ეს ღონისძიება იქნება საკმაოდ მნიშვნელოვანი ხელშეწყობა იმისთვის, რომ მოხდეს როგორც იმპორტი, ასევე ადგილობრივი წარმოების კუთხით გარკვეული სამუშაოები დაინტერესებული ინვესტორებისთვის, ვინაიდან ამ გადაწყვეტილებით მათი კონკურენტუნარიანობა ბაზარზე მნიშვნელოვნად გაიზრდება. დედაქალაქის მთავრობის დღევანდელ სხდომაზევე განმარტებები სადისტრიბუციო მანქანებისთვის დაწესებულ შეზღუდვებზე გაკეთდა. თბილისის მერის მოადგილის მაია ბითაძის განცხადებით, ის რეჟიმი, რაც მერიამ სადისტრიბუციო ქსელის ოპერატორებს შესთავაზა, აბსოლუტურად ადეკვატურია. მისი განმარტებით, სადისტრიბუციო კომპანიებს მინიმუმ 12 საათიანი დრო ექნებათ იმისთვის, რომ დისტრიბუცია განახორციელონ. მკითხვაზე ამ თემაზე მიღწეულია თუ არა კონსენსუსი ბიზნესთან, კალაძის მოადგილემ პასუხად განაცხადა, რომ ბიზნესმაც და სახელმწიფომ უნდა გაიზიარონ და გაიაზრონ, რომ ქალაქში ავტომანქანების დიდი რაოდენობის პრობლემაა და ეს გამოწვევა უნდა დაიძლიოს. კონსენსუსამდე ჩვენ შეიძლება ყველა საკითხზე ვერ მივიდეთ, მაგრამ თავარია, რომ ჩვენ კონსენსუსს მიღწეულია თელ თბილისის მოსახლეობაში იმას, რომ ჩვენი ქალაქი არის ძალიან გადატვირთული, მოუწესრიგებელი სატრანსპორტო კუთხით. ყველამ ერთად ბიზნესმაც და სახელმწიფომაც ერთად უნდა გავიაზროთ, რომ რაღაც ღონისძიებები აუცილებლად გასატარებელი იქნება იმისთვის, რომ ეს ტვირთი ჩვენ დედაქალაქს შეუმსუბუქოთ, რომ აქ ცხოვრება იყოს შესაძლებელი. შესაბამისად ის რეჟიმი, იმ რეჟიმს, რასაც ჩვენ სადისტრიბუციო ქსელის ოპერატორებს შევთავაზებთ, იქნება აბსოლუტურად ადეკვატური, მათ მინიმუმ 12 საათიანი რეჟიმი ექნებათ იმისთვის, რომ დისტრიბუცია განახორციელონ. დედაქალაქში გამწვანების სამუშაოებს ბიზნესიც დააფინანსებს. როგორც თბილისის მერმა კახა კალაძემ განაცხადა, რუსთაველის გამზირზე რამდენიმე დღეში 550-მდე სხვადასხვა სახეობის ბუჩქი დაირგვება და ბალახი გამოიცვლება. კახა კალაძის თქმით, მწვანე ნარგავები ქალაქს ფონდმა ქართულ გადასცა, დედაქალაქის გამწვანების სამუშაოებში კი სხვა კერძო კომპანიებიც ჩაერთვებიან. საქართველოს საფონდო ბირჟაზე ფასიანი ქაღალდების ანგარიშსწორების სისტემა განახლდება. ანგარიშსწორების განახლებული სისტემით დამატებით შესაძლებელი იქნება ფასიანი ქაღალდების ცენტრალური დეპოზიტარის ჩართვა, საქართველოს ფასიანი ქაღალდების ბაზრის ყველა მონაწილისთვის მომსახურების გაწევა, საქართველოში ყველა ტიპის ფასიანი ქაღალდის ამ სისტემაში რეგისტრირებული კერძო ფასიანი ქაღალდის გამოშვების, დაფარვის, ყიდვა-გაყიდვის, რეპოს, კუპონისა და დივიდენდების ანგარიშსწორების ოპერაციები, ასევე მათი დაგირავება ეროვნულ ბანკში ან
ბაზრის პროფესიონალ მონაწილეებს შორის. პროექტის ძირითადი ნაწილის დანერგვა 2018 წლის ბოლოსთვის არის გათვალისწინებული. მთავრობის დადგენილებაში გაყინული ფრინველის ხორცის შეფუთვასთან დაკავშირებით შეცდომა გაიპარა. ამ შესახებ საქმის კურსის სტუმრობისას სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილემ გელახანიშვილმა განაცხადა, მისი თქმით ვალდებულება, რომ ერთი სახეობის ფრინველის ხორცის შესაბამისი ნაწილები უნდა იყოს შეფუთული, აღარ იქნება და გარკვეული პროპორციები დაწესდება დახლზე ერთ შეფუთვაში ქათმის რამდენი ნაწილი შეიძლება იყოს წარმოდგენილი. როგორც მინისტრის მოადგილე ამბობს, ეს ხარვეზი ბიზნესის ინტერესების გათვალისწინებით გასწორდება. Შეგახსენებთ, რომ ეს სიახლე ძალაში აგვისტოდან შევა. ამ რეგულაციაში, რომელიც 1 აგვისტოდან უნდა შევიდეს ძალაში, გაიპარა გარკვეული ტექნიკური უზუსტობა. ეცვარბადებს ის, რომ ტანხორცი, რომელიც შემოვა, უნდა შემოდიოდეს ფრინველის შეფუთული სახით და საცალო ქსელს უნდა მიეწოდებოდეს ეს პროდუქცია, მაგრამ როდესაც შემოდის ტანხორცის გარკვეული ნაწილები, ამ შემთხვევაში სახელმწიფოს აქვს სურვილი, ასევე მოსახლეობის ინტერესიდან გამომდინარე, რომ იყოს შეფუთულ მდგომარეობაში, მაგრამ ჩანაწერში გაიპარა უზუსტობა, რომელიც ნიშნებს არა იმას, რომ ერთგვაროვანი სახის პროდუქცია იყოს შეფუთული, მაგალითად ფრთები, მაგალითად ფრთისძირი, ბარკალი და ასე შემდეგ. არამედ ერთი ტანხორცის ფარგლებში. მოქნილობა იქნება მაქსიმალურად ხელმისაწვდომი, რომ ბიზნესმა და მომხმარებელმა მათი სწორი ბიზნეს ურთიერთობით ეს დაალაგონ. დღესვე სოფლის მეურნეობის მინისტრმა განაცხადა, რომ წლის ბოლომდე მეფრინველეობის დარგი კიდევ ერთ სიახლეს მიიღებს. კერძოდ დახლზე გასაყიდი ქათმის ხორცში წყლის შემცველობის 5%-იანი ზღვარი დაწესდება. როგორც მეფრინველეთა ასოციაციაში აცხადებენ, დღეს შეიძლება მომხმარებელს 50%-იანი წყლის შემცველობითაც კი შეხვდეს ქათმის ხორცი. ჩვენ წარმოვიდგენთ აბსოლუტურად თანამედროვე მსოფლიო ტექნოლოგიებს, რომელიც სულ რამოდენიმე საწარმოა შეიძლება ითქვას თიჯე სამოსათვლელი მსოფლიოში და ბედნიერება, რომ მათ შორის ერთ-ერთი ასეთი საქართველოშიც გვაქვს, ამ შემთხვევაში სტანდარტული წყლის შემცველობა სადღაც 1.5%-ს არ უნდა აღემატებოდეს. თუ წარმოვიდგენთ ძველი უფრო ტრადიციული ტექნოლოგიებით, როდესაც ჩვენს რეალობაში რა შეიძლება და რა პერიოდში მივიღოთ 5%. ჩვენ ამ ცვლილებებსაც მივიღებთ დაახლოებით ალბათ წლის ბოლომდე. აგროდაზღვევის პროგრამა შესაძლოა გაფართოვდეს. ამის შესახებ საქმის კურსში აგროდაზღვევის პროგრამის ხელმძღვანელმა ნატალია ხარეტიშვილმა განაცხადა. მისი განმარტებით, დღეს სოფლის მეურნეობის სამინისტრო ამ პროგრამის გრძელვადიან მოდელზე მუშაობს, თუმცა სიახლეები წელს არ არის მოსალოდნელი. შეგახსენებთ, რომ ამ ეტაპზე აგროდაზღვევა სეტყვას, წყალდიდობას, ქარიშხალს და საშემოდგომო ყინვას აზღვევს. გარდა ამისა, წელს პროგრამაში ცვლილება შევიდა, რომლის მიხედვით სახელმწიფო აგროდაზღვევით მხოლოდ ის ფერმერები ისარგებლებენ, რომელთაც მიწები დარეგისტრირებული აქვთ. მთავარი მიზანი არის ის, რომ აგროდაზღვევის კულტურა განვითარდეს ზოგადად საქართველოში, ასევე ფერმერებს შეუნარჩუნდეთ თავისი მოსავალი და დაიზღვიონ თავისი შემოსავალი შემდეგი რისკებისგან. ეს არის აგროდაზღვევის პროგრამის ფარგლებში შეუძლიათ დააზღვიონ თავისი მოსავალი სეტყვისგან, წყალდიდობისგან, ქარიშხლისგან და საშემოდგომო ყინვისგან. გრძელვადიან მოდელზე თუ გადავალთ, რაზეც როგორც თქვი უკვე დაწყებულია მუშაობა, შეიძლება ითქვას, რომ ჩვენი მოსაზრება არის, რომ ცოტა უფრო გაფართოვდეს. 2013-2017 წლებში საქართველოში 2558 ჰექტარი ტყის ფართობი დაიწვა. როგორც IDFI იუწყება, ეროვნულ სააგენტო ეროვნულ სატყეო მართვას დაქვემდებარებულ ტერიტორიებზე ამ პერიოდში 270 ხანძარი მოხდა. ყველაზე მასშტაბური ხანძარი კი 2017 წელს დაფიქსირდა, რომელმაც 1359 ჰექტარი ტერიტორია გადაწვა. ეს რაოდენობა კი 7-ჯერ აღემატება წინა წლების მაჩვენებელს. 2014-17 წლებში დევნილი სტატუსი 1222 ადამიანს ჩამოერთვა. ამ სტატისტიკას საქართველოს ღია მონაცემების ლაბორატორია ავრცელებს. მათი ინფორმაციით სტატუსის ჩამორთმევის ყველაზე მეტი შემთხვევა 2015 წელს დაფიქსირდა. გარდა ამისა, ამავე წლებში გაცილებით მეც 26752 ადამიანს სხვადასხვა მიზეზით შეუწყდა სტატუსი. ეს უმეტესწილად 2014 წელს სავალდებულო რეგისტრაციის პროცესის არ გავლამ განაპირობა. მეორე ადგილზე გარდაცვალების მიზეზია, ხოლო მესამეზე სხვა ქვეყნის მოქალაქეობის მიღება.
შესყიდვების სააგენტოს დავების სამჭამ კომპანია Master Sport-ის მიერ თავდაცვის სამინისტროს წინააღმდეგ შეტანილი სარჩელი დააკმაყოფილა და უწყებას სატენდერო პირობების შეცვლა დაავალა. საუბარია ტენდერზე, რომლითაც სამინისტროს ჯარისთვის 25,000 მაღალყელიანი ფეხსაცმელი უნდა შეეძინა, ჯამში 2,300,000 ლარის ღირებულებით. კომპანია Master Sports აღნიშნულ ტენდერში მონაწილეობა ამერიკული ბრენდის Pirvelis წარმომადგენლის სტატუსით სურდა, თუმცა იმის გამო, რომ უწყება ფეხსაცმელს მხოლოდ პოლიურეთანის ძირით ითხოვს და რეზინის გამოყენების უფლებას არ იძლევა, Master Sport-მა ტენდერში მონაწილეობა ვერ მიიღო. ახლა კი ერთი საინტერესო პროფაილის დროა საქმის კურსში. ამ ამბის ბოლო, რასაც რამდენიმე წამში გაეცნობი, ჯერ ძალიან შორს არის, თუმცა დასაწყისი ნამდვილად გავს ერთი შეხედვით იმ შაბლონურ ამბებს, თუ როგორ და რა გზით იწყებოდა თქვენთვის კარგად ნაცნობი, მათ შორის ქართველი ბიზნესმენების ცხოვრება. ძიმე 90-იანები ფიზიკური სამუშაო და ბევრი იმდროინდელი გარემოება, რომელიც ბევრისთვის კარგად ნაცნობია, თუმცა დღევანდელი მისი საქმიანობა და ბიზნესის კაპიტალი კარგ შემთხვევაში მხოლოდ ჩორეული პერსპექტივა ან გაიცანით ვლადიმერ სტეფანიანის ისტორიას მანანა მანჯგალაძის სიუჟეტში. როცა ბაკურიანში პირველი სახლი ააშენა, რომელსაც დღესაც ვერ ეძახი სასტუმროს და მის ოთახებს ნომრებს და დამსვენებლების კომფორტზე დაიწყო ფიქრი, ხშირად ირონიულად ამბობდა: სასტუმროს მერე საბაგიროსაც მომთხოვენო. 20 წლის წინ ვერც კი წარმოიდგენდა, რომ ეს დროც დადგებოდა. დიდველისკენ, რომელიც მაშინ სოფლის ბოლოდ ითვლებოდა, კილომეტრიანი საბაგიროს მშენებლობას დაიწყებდა. პროექტი უკვე მზად არის და მოლაპარაკებები ახლა მხოლოდ ოპერატორებთან მიმდინარეობს. არჩევანი ელესტესა და დოპელმაიერს შორის უნდა გააკეთოს. 2 წლის შემდეგ კი ბაკურიანში კრისტალის ტერიტორიაზე ამოსულს გაუსვლელად შეეძლება დიდველიდან ტატრაზე, ტატრადან კუხტაზე, მიტარბიზე და ისევ დიდველზე გადასვლა. გამართული ინფრასტრუქტურით, სათხილამურო ტრასებით, კაფე-რესტორნებით, საბავშვო გასართობი და სასრიალო სივრცეებით, თხილამურების გაქირავებით, დამწყებებისათვის შედარებით მოკლე დისტანციის ტრასებითა და რეკრეაციული ზონით. ეს აღიარებულების პროექტია. ეს არის დოლარში დაახლოებით 2,5 3 მილიონ დოლარამდეა ეს თვითონ საბაგიროს ფასი. მარტო ხართ ამ პროექტში? თუ ყავთ პარტნიორი? ჯერჯერობით მარტო ვარ, ჩვენი პარტნიორი ბანკია. და ეს ყველაფერი 96 წლიდან იწყება. შეიძლება უფრო ადრეც, როცა როგორც იტყვიან, პოსლეზე ნაყიდი შარვლით 18 წლის ბიჭი საბერძნეთში საშოვარზე წავიდა. მძიმე შრომა, რთული გზა. დილის 7 საათიდან მშენებლობა თაკარა მზეში. სახამო 7 საათის შემდეგ რესტორანში მიმტანა და მხოლოდ 3 საათი ძილი. იმ წლებს უმადლის. მშენებლობაც გამოადგა და ოფიციანტის გამოცდილებაც. რაც მთავარია, ნახა, რა და როგორ უნდა გააკეთო და ამის საუკეთესო მასწავლებელი ევროპული გამოცდილება აღმოჩნდა. ძალიან რთული იყო ფაქტიურად, ერთს გეუბნევიან, არ გესმის, გიყვირიან, მუშაობ, წვალობ. მე ფაქტიურად ენის პრობლემა რომ მოიხსნა იქ რესტორანშიც მუშაობდი მიმტანად. ევროპამ რა მომცა, ვნახე რა ნაბიჯებით შეიძლება იქ მისვლა. ეს იყო სწორი მიზანი, გათვლილი მიზნამდე მისასვლელი გზა, დაუღალავი შრომა. არც ერთი დღე არ უფიქრია დარჩენა. ბაკურიაში დაბრუნდა მაშინვე, როგორც კი გაიგო, რომ აღარ ისვრიან. დღევანდელი ძველი კრისტალის ადგილას 7 ოთახიანი და არა ნომრიანი გესტ ჰაუსი ააშენა. ერთი საერთო სველი წერტილით. მერე მიხვდა, რომ ყველას თავისი უნდა ქონოდა. უწყვეტი დენი, სითბო და ცხელი წყალი აუცილებელი იყო და მისი სახლი დამსვენებელს ვერ აუდიოდა. მაგრამ ეს არ იყო ის, რაც უნდოდა. ერთხელაც რჩევა გაითვალისწინა და ბაკურიანში პირველმა გათბობის სისტემა და ქვაბი დააყენა. კომფორტი უძილო ღამეება დაუჯდა, მაგრამ იმ წელს ორ თვეში $11,000 მოგება ნახა. $6,000 დაჭდა მაშინ როგორ მახსოვს და ეს ისა ხო კრედიტი ავიღეთ ამისთვის რაღაც დიდი თანხა იყო ეხ შედარება რო გავაკეთო ეხლა ეთყობა $600,000-ზე ესე არ ვინერვიულებ გამეღვიცა ეს რა ვქენი მეთქი რაღაცა ვიმეტიჩრე თქო ყველას აქვს რაღაც ხელოვნურ შეშაზე და რაღაცაზე და არა და მან გამოიყო თავის ეფექტი
აღმოაჩინა, რომ მარტო წყალი და გათბობა არ არის ბაკურიანი. დაბაში არც ავტოგასამართი იყო, არც აფთიაქი და არც სუპერმარკეტი. ეს ყველაფერი მისი მონდომები და მეგობრების დახმარებით გაჩნდა ბაკურიანში. მაშინაც როცა პირველად არქიტექტორთან მივიდა და სასტუმროს დაპროექტება შესთავაზა, ჩათვალა, რომ ასე სწორი იყო და ასე იქცეოდნენ ევროპაში. თუმცა მაშინ ბაკურიანში დასაცინი გახდა. მე რო არქიტექტორთან წავედი და $3,000 გადავუხადე, მე დამცინეს. რომ ხაზი ვერ გაგისვიაო, სწორეო, მაგრამ ისეთი ელემენტები შექონდა არქიტექტორს და ისეთი დეტალებს აკეთებდა, რომ ეს თვალშივე ხვდებოდა გინდა 20 წლის წინ, რომ აქ ნაფიქრალი აქვს ვიღაცას რაღაცა. შემდეგ იყო ბიპი და დღემდე პარტნიორობა. მუდმივი ფიქრი იმაზე, რა სიახლე შეეტანა, როგორ განვითარებულიყო. მაგრამ ერთჩვენიერ დღეს აღმოაჩინა, რომ მისი დამსვენებლების ნაწილი სხვაგან გადავიდა და კონკურენტები გაჩნდნენ, რამაც განვითარების საჭიროება მოიტანა. ყველაზე კარგი რაღაცა რაც არის, ეს არის კონკურენცია. მაგის გარეშე ვერც ბიზნესი განვითარდება და ვერც ქვეყანა. გადამწყვეტი აღმოჩნდა, როცა მიხვდა, რომ სოფლიდან უნდა გასულიყო იქ, სადაც განვითარების მეტი საშუალება ექნებოდა. დიდველზე უკვე საბაგიროების მშენებლობა იყო დაწყებული და პირველი ნაკვეთით შეიძინა 1250 კვადრატული მეტრი. დღეს უკვე კრისტალი 5 ჰექტარზეა გაშლილი და პერსპექტივას ისევ ხედავს. სხვადასხვა სახის არის, VIP კლასის ვილა არის, რომელიც ერთ ოჯახში არის და თვლილი არის კომფორტს ვეძახით, სტანდარტულებს. ერთი ვილა შუაზე გაყოფილი ორ ოჯახზეა და გვაქვს ერთი ასეთი ექსპერიმენტალური ერთი ვილა 4 ოჯახზე. ახლაც აშენებს, ყველაფერი თვითონ უნდა ნახოს, შეამოწმოს. მშენებლობა აგვისტოს ბოლოს დასრულდება. ხარისხი მთავარია, აპარტამენტების 50% გაყიდულია. ვალდებულებებს როცა იღებს, ცდილობს რომ პირობა ბოლომდე დაიცვას. სანამ დაიწყებს ბერს ფიქრობს, არ ჩქარობს. როცა ბიზნეს წესებსა და განათლებაზე ლაპარაკობს, თვლის რომ ტექნიკუმის განათლება არასაკმარისია, მაგრამ შესაძლოა სერიოზულ განათლებას მისი ბიზნეს გადაწყვეტილებებისთვის ხელიც კი შეეშალა. ერთადერთი რასაც ნანობს, ეს ენის არცოდნაა. არასდროს უფიქრია ბაკურიანიდან წასვლაზე. უნდა რომ მისი საქმე შვილებმა გააგრძელო. მისგან განსხვავებით შვილებს აშენებულის შენარჩუნება განვითარება ექნებათ საზრუნავი. გაფიქრებაც უჭირს, რომ შეიძლება ამ საქმით შვილები არ დაინტერესდნენ. საოჯახო ბიზნესი უნდა რომ როგორც ევროპაში მამიდან შვილზე, შვილიდან შვილიშვილზე გადადიოდეს. ბაკურიანი კი სულ სხვანაირი უნდა რომ ნახოს. ეს სრული ზამთრის კურორტებიდან დაბრუნებულ სულ უფრო უმძაფრდება. იმეც 2023 წლის მსოფლიო ჩემპიონატზე ამყარებს. ამ 5 წელიწადში დიდ ცვლილებებს ელოდება. ინფრასტრუქტურის მხრივ ზოგადად კურორტს არ გავს ბაკურიანი თუ ბუნებას არ მივაქცევთ ყურა თვითონ ინფრასტრუქტურა არ შეესაბამება იმ გაპიარებულ ბაკურიანს კურორტს. ბევრი რამეა გასაკეთებელი. საკუთარი პროგრამა მინიმუმი 2 წელიწადზე უკვე გაწერილი აქვს. ახალი კრისტალი საბაგირო პარკი, სარეკრეაციო ზონა, რომელსაც უკვე ზრუნავს. წელსმიმდებარე ტყის ნაწილი გაასუფთავა. მომავალ წელს დამსვენებელს ტყეში ბილიკები, სავარძლები, მოსასვენებლები და შესაძლოა ის ცხოველებიც დახვდეთ, რომ თანაც ბავშვები თამაშ შეძლებენ. ისასაც ბაკურიანში არასდროს არ გააკეთებს ეს მრავალსართულიანი შენობების მშენებლობა. უნდა რომ აქ ევროპული სტანდარტი გაჩნდეს და არა ქაოტური მშენებლობები და მხოლოდ ფულის კეთებაზე ორიენტირებული ინვესტორები. ჩემს თვალწინ ძალიან ბევრი სასტუმრო აშენდა აი ამ 20 წელიწადში. აურზაურით, მილიონებით, სახელებით და აღარ არიან ის სასტუმროები. იქიდო მხოლოდ ბიზნეს გათვლა, დღეს ეს ავაშენო და ფული მოვიგო. მე პატრონეზის თბილისში და რეკავს ფული და არ არის. აქ ფული ესე ადვილად არ მოდის. როცა საქმეზე ლაპარაკობს, მიუხედავად იმისა, რომ ის არის ინიციატორიც გადაწყვეტილების მიმღების და შემსრულებელიც ყოველთვის ამბობს, ჩვენ და არა მე. თითქმის არასდროს პასუხობს ზუსტად კითხვაზე, რა თანხით დაიწყო, ან დღეს რა კაპიტალს ფლობს. მე მგონი ყველა კომპანიას მილიონზე მეტი აქვს ბრუნვები და ზოგს რამოდენიმე მილიონიც კი აქვს ბრუნვა. მაგრამ როგორც კი გაკეთებულზე ეკითხები ჩამოთვლის 10 წელიწადში აშენებულ 100 ნომრიან კრისტალ ჰოტელს, აპარტ რესორტის 86 აპარტამენტს, 104 ვილას, ვილების კომპლექსს და 5 თაუნჰაუსს. სამშენებლო კომპანიას ტრაქტორებით ბეტონის დამამზადებელი ქარხნით და ბოლოს მეურნეობას. 2014-ში რძის გადამამუშავებელი ქარხანა გახსნა და საკუთარი ყველის წარმოება შეუდგა. ადგილობრივ ნაწარმს კონკურენციას ვერ გაუწევდა და ევროპული გაუდას წარმოება დაიწყო. ტონამდე რძეს სოფლებიდან აგროვებს. ამას დილიდან რომ იწყებდა 11-20 წუთიდან გამთავრდა 4 საათისთვის. ყველის შენახვა ხდება გადატრიალებას ველოდებით, რომ გავიდეს რომ გადავატრიალოთ, ყველაფერს თავისი დრო აქვს.
უკვე წლებია ასეა, სახლიდან ადრე გადის და ძალიან გვიან შემოდის. ასე თითქმის არასდროს ხედან. კადრი სატელევიზიოა. სახლში სამიდან ახლა მხოლოდ ყველაზე უმცროსი საბაა დედასთან ერთად. დედა კი ძველ სასტუმროს უვლის. ყოველთვის ცდილობს, რომ თუ რამე სიახლე შემოდის, გააკეთოს, არ ჩამორჩეს, შექმნას ის პირობები, რაც არის სტანდარტით. წლების წინ საბერძნეთში საშოვარზე წასული ბაკურიანელი მძღოლისა და სასტუმროს დიასახლისი შვილის ოცნებები უფრო მოკრძალებული იყო. დღევანდელ რეალობასთან შედარებით, თუმცა შრომის ფასად ცხოვრებას რომ შეცვლიდა, ეს ზუსტად იცოდა. ის კი წარმოუდგენელი იყო, ოდესღაც სალონიკის რესტორანში დაქირავებულ მიმტას წლების შემდეგ ყოფილი მეპატრონე პარტნიორობას რომ შესთავაზებდა და დახმარებას თხოვდა. ყოველთვის ამბობს, რომ ეს იყო ყველაზე მძიმე პერიოდი, მაგრამ საუკეთესო წლები და საუკეთესო გამოცდილება. ევროპა, რომელიც ყველაზე მთავარი მასწავლებელი აღმოჩნდა მის საქმეში. თბილისის მერია უარყოფს, რომ კახა კალაძე კომედიური ჟანრის ფილმში მიიღებს მონაწილეობას. ამის შესახებ BMG-ს მერიაში განუცხადეს. მერიის პრესსამსახურში გვითხრეს, რომ ინფორმაცია თავად მერმა უარყოს. შეგახსენებთ, რომ ეს ინფორმაცია BMG-მ გუშინ სლოვაკეთის საელჩოზე და კულტურის მინისტრზე დაღწნობით გაავრცელა. საქმე იმაშია, რომ სლოვაკეთის საელჩო საქართველოში ფილმს იღებს და მათივე ინფორმაციით კალაძე აქ ეპიზოდურ როლს შეასრულებს. თავად მერს ძალიან გულშემატკივრობთ, იმიტომ რომ რამდენადაც ვიცი, ეპიზოდურ როლს კახას შეასრულებს. კომპანია Apple-მა უკვე დაიწყო საკუთარი მიკროჩიპების წარმოება, რომელსაც ახალ iPhone-ში ჩანერგავს. ამერიკული Pirveli კი პარიზში მფრინავი მანქანების ტექნოლოგიების სამეცნიერო ცენტრს ქმნის. უცხოეთის სიახლეები თქვენთვის ტრადიციულად ლევან თაღიაშვილმა მოამზადა. კომპანია Apple-მა უკვე დაიწყო საკუთარი მიკროჩიპების ახალი თაობის წარმოება ტაივანურ კომპანიასთან ერთად. 7 ნანომეტრიანი მიკროჩიპი ახალი iPhone-ისთვის იქნება განკუთვნილი და მისი სახელი A12 იქნება. ამჟამად iPhone 10 ნანომეტრიანი ჩიპი აქვს. ახალ მოდელში კი მისი ზომა 3 ნანომეტრით უფრო ნაკლები იქნება. შეგახსენებთ, რომ კომპანია საკუთარი ეკრანების წარმოებასაც გეგმავს, რაზეც აქტიურად მუშაობს. Pirveli ქალაქ პარიზში კვლევით ცენტრს ხსნის, რომელიც ორიენტირებული იქნება მფრინავი მანქანების შექმნასა და მისი ტექნოლოგიების გაუმჯობესებაზე. ეს იქნება პირველი ცენტრი, რომელსაც კომპანია ამერიკის საზღვრებს გარეთ გახსნის. Bloomberg-ის ინფორმაციით, მომდევნო 5 წლის განმავლობაში 23.5 მილიონი დოლარის ინვესტირება იგეგმება პროექტში. United Technologies, რომელიც ამერიკის ერთ-ერთი უდიდესი კონგლომერატია და ავიამშენებლობითაა დაკავებული, უახლოესი 5 წლის განმავლობაში 15 მილიარდი დოლარის ინვესტირებას გეგმავს მომავალი განვითარებისთვის. აქედან 9 მილიონი დოლარი მხოლოდ კვლევებისა და განვითარებისთვის დაიხარჯება. 6 მილიარდი კი სხვადასხვა კაპიტალურ ხარჯებს მოხმარდება. შეგახსენებთ, რომ კომპანია 1994 წელს დაარსდა და მისი ფასი დაახლოებით 60 მილიარდ დოლარს შეადგენს. Deutsche Bank-ი 7000 თანამშრომლის შემცირებას გეგმავს უახლოეს მომავალში, რის შემდეგაც მას მსოფლიოში 90000 თანამშრომელი დარჩება. კონკრეტულად რომელ ქვეყნებში დაითხოვს გერმანიის ყველაზე დიდი ბანკი თანამშრომლებს ჯერჯერობით უცნობია. შეგახსენებთ, რომ მას შემდეგ რაც ბანკმა 35 მილიარდი დოლარი გადარიცხა შეცდომით სხვა ანგარიშზე, მისი აქციების ფასი მკვეთრად დაეცა. კრიპტოვალუტების კაპიტალიზაცია კვლავ შემცირდა და ამჯერად CoinMarketCap-ის მონაცემებით 321 მილიარდ დოლარს შეადგენს. ბიტკოინის ფასი 7362 დოლარია. ეთერიუმი 562 დოლარი ღირს. რიპლის შეძენა კი 60 ცენტად შეგიძლიათ. ბიზნესის სტატუსის განსაზღვრაზე პარლამენტში მუშაობა დაიწყება. ამ ინიციატივას საკანონმდებლო დონეზე დეპუტატი ლევან კობერიძე დააყენებს. ამის შესახებ უმრავლესობის წევრმა საქმე ენდილის ეთერში თავად განაცხადა. მისი თქმით, დღეს მხოლოდ შემოსავლების მიხედვით ხდება სტატუსის განსაზღვრა, რაც უნდა შეიცვალოს და საკანონმდებლო დონეზე განისაზღვროს. კონკრეტულად რას ნიშნავს მიკრომეწარმე, მცირე ბიზნესი და ასე შემდეგ.
ძალიან მალე იქნება ინიციირებული საკანონმდებლო, ასე ვთქვათ, სივრცეში ჩვენი კომიტეტის მიერ ინიციატივა სწორედ კანონის ფარგლებში იყოს განსაზღვრული რა არის მიკრომეწარმეობა, რა არის მცირე დეფინირება, რომელიც რეალურად დღესდღეობით არის მხოლოდ საგადასახადო კოდექსის მიხედვით და რეალურად საკანონმდებლო ბაზა არ არსებობს, სადაც იქნება სწორედ ეს განმარტებები, რომლებიც საფუძვლად უნდა დაედოს თუნდაც იგივე ამ რეფორმას, რომელზეც ჩვენ ხავს გავიგეთ. ანას კითხვიდან გამომდინარე, მცირე ბიზნესი, მაკრო, საშუალო ბიზნესი საკანონმდებლო დონეზე არ არის დეფინირებული. და იქნება და ეს იქნება ინიციატივა კომიტეტის. საერთაშორისო სტანდარტს იღებთ საბაზისო. ამაზე მსჯელობა იქნება, რა თქმა უნდა, მთავრობასთან ერთად, იქნება ბიზნესთან ერთად, რა თქმა უნდა, საერთაშორისო სტანდარტები, თუმცა ეს უნდა იყოს ადაპტირებული ჩვენ რეალობასთან. და აქვე ჩვენ შეგვიძლია გავიგოთ, რა სიახლეებს გვიმზადებს საქმიანი დილა უკვე 25 მაისისთვის. ანონსი. 25 მაისს დილას საქმიანად იწყებენ. ალექსი პეტრიაშვილი, ელენე კვანჭილაშვილი და დევიდ კრემერი. ინია მაჭარაშვილი და დათო გორგილაძე, წიგნის დროს მაკა კასრაძეს, მარიამ კორინთელს და ირაკლი ბაკურაძეს უთმობენ. თათია ჩაფიჩაძე მაია ფითაძეს და ასმათ აბესაძეს მასპინძლობს. გვესტუმრება ნინო ევგენიძე და ემილ ავდალიანი. დილა საქმიანია TV პირველზე. ქართული სტარტაპი ფაფუ ბელორუსიაში 300-დან საუკეთესო 3 სტარტაპში მოხვდა. ფაფუმ სამთვიანი აქსელერაცია და $15,000 მოგება მოახერხა. ამის შესახებ იდეის ავტორებმა ელენე ბერიძემ და მედეა ტლაშიძემ გადაცემა ქალების ნარატივში სტუმრობისას განაცხადეს. დარწმუნებული ვარ, ხოლმე არანაკლებ საინტერესო გადაცემა გელით და ასევე ქალების ნარატივის ანონსი ვნახოთ. პარასკევის ნარატივით სტუმრების ბლოგში. სოფიო ბაზაძე, ევროპული სკოლის აკადემიური დირექტორი, ქართული პროგრამის დირექტორი და ანა გრიგოლიშვილი, Top Travel-ის დამფუძნებელი. ეს ქალების ნარატივია. გვანცალ აღიძესთან ერთად. ასეთი იყო დღის მთავარი ეკონომიკური ამბები. საქმის კურსი ასრულებს მუშაობას. ხვალ დილიდან გელით საქმიანი დილა ქალების ნარატივი და შემდეგ უკვე გადაცემა ანალიტიკა ელენე კვანჭილაშვილთან ერთად. მეორე შაბათამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.